ამ ვიდეოში ვისწავლით გამწვევის მოდელირებას 3D Max-ში. ეს ობიექტი შედარებით რთულია, ამიტომ გაკვეთილი ორ ნაწილად გავყავით. ამ ნაწილში ავაწყობთ ძირითად ფორმას, ხოლო შემდეგ გაკვეთილში დავამატებთ დეტალებს. მოდით ახლა შევქმნათ ჩვენი მოდელის მთავარი ფორმა, გამოვიყენოთ ბოქსი. ზომაში კონდეს 47 0.47 4-ზე. სიმაღლეში კონდეს 0.024. ასევე შევცვალოთ ფერი და გადავიყვანოთ edit polish-ში. პირველ რიგში ეს კუთხეები ოდნავ გავზარდოთ scale-ით. ესეთი ფორმა მივცეთ. ასევე შუა ნაწილში ჩავამატოთ connect-ით ერთი ხაზი და ავიტანოთ ზემოთ, რადგან ეს ადგილი უნდა იყოს მომრგვალებული. გავუკეთოთ ჩემფერი, მივუთითოთ 8 სეგმენტი. ესე დავამრგვალებთ ზედა ნაწილს. ოდნავ შეგვიძლია კიდევ ავწიოთ, როდესაც გააქტიურებული გვაქვს ჩემფერი. უკვე მართავთ ამ ზედა ნაწილის სიმრგვალეს. ესე დავაფიქსიროთ. საჭიროა ახლა შევქმნათ კიდევ დამატებითი ზედა მოდელი, რომელიც იქნება შუშის. ამ შემთხვევაში უნდა მოვნიშნოთ ზედა პოლიგონები, გამოვიყენოთ by angle, სადაც მოვნიშნავთ ზედა ნაწილს მხოლოდ, როგორც უყურებთ ქვედაც მოინიშნა, ეს გამორთოთ. Detach დავაკოპიროთ, მივუთითოთ clone, ან დაკოპირება. ცალკე ობიექტი იყოს. ასევე ოდნავ გადმოვწევ გვერდებზე ამ პოლიგონებს, გამოვიყენებ scales და ესე გადმოვწიოთ. ასევე ღერძის მეშვეობით შევასწოროთ, რომ სიმრგვალე იყოს სწორად. ეხლა საჭიროა მივცეთ მოცულობა, ამისთვის გამოვიყენებ shell modificators. იყოს 0.006. გადავიყვანოთ edit polish-ში და ეხლა დავამრგვალოთ კუთხეები. მოვნიშნოთ გარშემო. ეს გვერდებით. და ჩემფერი დავამრგვალოთ. დავამატებ ერთ სეგმენტს. ასევე გვჭირდება ამ კუთხეების მომრგვალება. ეს ჩემფერის ფუნქცია გავყავით ორ ნაწილად, რადგან მივიღებთ იმ სასურველ ფორმას ამ შემთხვევაში. ესე სათითაოდ მოვნიშნე. შემდეგ ლუპით მოვნიშნოთ თლიანი ხაზები. აქაც გავაკეთოთ ჩემფერის ფუნქცია. როგორც უყურებთ, როგორ იცვლის ცუდად ფორმას, იყოფა არასწორად, ამიტომ მივუთითოთ სამკუთხა ფორმა, სწორად გაიყოს ხაზოვანი სტრუქტურა. აქ უკვე შეგვიძლია რამ ხელაზეც გვინდა იმ ხელაზე გავწიოთ. დაახლოებით ეს დავაფიქსიროთ, დავამატოთ რამოდენიმე სეგმენტი, ანუ 4 ჩავწეროთ. ესე დავაფიქსირებ. მივიღეთ ესეთი ზედა ნაწილი. ასევე გადმოვიყვანოთ წინა მხარესაც, ოდნავ წინ გადმოვწიოთ. ეხლა დავუბრუნდეთ ისევ ჩვენს მთავარ ფორმას. ქვემოთ შევქმნი გამწვევის ადგილს. გავაქტიუროთ ბოქსი და ავტოგრიდი. ქვემოთ შევქმნათ კიდევ დამატებითი ბოქსი. ზომები გვექნება 32-32-ზე, 0.32. სიმაღლეში კონდეს 0.27 და შევიტანოთ შიგნით, იმიტომ რომ ეს ჩვენი მთავარი ობიექტი უნდა ამოვჭრათ.
ასევე მოვაქციოთ აი ჩვენი მთავარი ობიექტის შუაში, გამოვიყენოთ align-ის ფუნქცია, მიუთითოთ მთავარი ბოქსი და აქ უნდა გავასწოროთ x და y მიმართულებას. y-თან ერთად გავაქტიოთ x-იც და მოთავსდება შუაში. ეს დავაფიქსიროთ. ასევე გვჭირდება განათების ადგილები, აქ გამოვიყენოთ უკვე ცილინდრი. ესე შევქმნათ. რადიუსი გვექნება 0.03. ასევე ავიტანოთ ზემოთ. ოდნავ შევასწოროთ და ავიტანოთ ზემოთ. მთავარია რომ მეორე მხარეს არ გამოდიოდეს. შევხედოთ წინიდან. დაახლოებით ესე დავაფიქსიროთ. ასევე დავაკოპირებ მეორე მხარესაც. აი ეგ დავხსვათ. და იქ უნდა შევქმნათ კიდევ დამატებით პანელის ადგილი. აქ უკვე ამოვჭრით ბოქსით. ზომაში კონდეს 0.03 103-ზე. ასევე მოვათავსოთ შუაში, y მიმართულებაზე, უნდა გავასწოროთ align-ის ფუნქციით. აქ გამოვურთოთ x-ი, დავტოვოთ მხოლოდ y-ი. თქვენთან უნდა დააკვირდეთ რა მიმართულებით არის ღერძი, შეიძლება x მიმართულებაზე იყოს გასასწორებელი. აი ეს დავაფიქსიროთ. და ასევე გავუსწოროთ აი ამ წერტილს, აქ მოვნიშნავ ორივეს, იზოლირებას მოვახდენ. გადავიდეთ გვერდთახრეთში. და გავუსწოროთ აი ამ ხაზს. უნდა იწყებოდეს აი ამ ხაზიდან. ოდნავ შევიტანოთ შიგნით, რომ ამოვჭრათ. ეხლა გავაქტიუროთ პრობულიანის ფუნქცია. ეს ობიექტები ამოვჭრათ. გავაქტიუროთ პირველ რიგში ჩვენი მთავარი ობიექტი. ავირჩიოთ პრობულიანი. და ასევე კონდეს კოპირებაზე დავტოვოთ ეს ობიექტები, რადგან გამოგვადგება უკვე შემდგომ მოდელირებაზე. აი ესე. აი მე ახლა ჩამოვიდან ქვემოთ. ეს შეგვიძლია ოდნავ შიგნით შევწიოთ, რადგან იქნება ამოჭრილი და ასევე გვექნება პანელის მოდელი. აი ესე მივიღეთ აი ესეთი გარკვეული ფორმები ქვედა ნაწილზე. ეხლა საჭიროა შევქმნათ გამწოვის ნაწილი. აი ამ ობიექტს ავიდან ზემოთ. მოდით ისევ დავაკოპიროთ. რადგან კიდევ დაგვჭირდება. შევუცვლი ფერს. ოდნავ იყოს აი ესე ქვევით ჩამოწეული. ბოლომდე ახლოს არ მივიტანოთ. გადავიყვანოთ edit polish-ში და მოვნიშნოთ ქვედა და ზედა კუთხე. ეს საკმაოდ მაღალია, ოდნავ დავაპატარავებ პირველ რიგში და მოვნიშნოთ ახლა ორივე კუთხე გვერდი. გავუკეთოთ insert-ი იყოს 0.01-ზე და დავაფიქსიროთ. ასევე მოდით აი ეს ერთი პოლიგონი გამოყოთ. detach მეშვეობით მიუთითოთ დაკოპირებაც. ამას ჩამოვიდან ქვემოთ. მოვნიშნოთ აქ ორივე და bridge-ით შიდა ნაწილი ამოვჭრათ. ეს იქნება ჩვენი გამწოვის ადგილის ერთ-ერთი დეტალი. ოდნავ კიდე ავიტანოთ ზემოთ. გავუკეთოთ იზოლირება და მოდით კუთხეები დავამრგვალოთ ლუპით. მოვნიშნავ გარშემო. გამოვიყენოთ შემფერი. დავამატოთ სეგმენტები და დავაფიქსიროთ. აი ესე მივიღეთ აი ეს გარკვეული ადგილი. ეხლა აი ამ ობიექტს ავიდან ზემოთ. ეს დამრგვალება ობიექტის გვაძლევს
მეტ ეფექტს, უფრო გამოყოფს ობიექტებს ერთმანეთისგან და ეხლა საჭიროა გავუკეთოთ აქ გამღები, ხელის მოსაკიდი, რომელიც აღებს უშუალოდ აი ამ ნაწილს, ეს არის ხოლმე წარმოდგენილი როგორც ფილტრი და ხდება ხოლმე მისი ამოღება, ამიტომ უნდა გქონდეს თავისი ჩამკეტი. აქ ჩვენ შეგვიძლია კიდევ დამატებით შევქმნათ ბოქსი. ეს დავაფიქსირებ. ზომაში გქონდეს 0.06 0.045-ზე სიმაღლეში იყოს 0.05 აი ესე მოდით ამ ორივეს გავუკეთებ იზოლირებას და ასევე აი ეს ობიექტი გავასწოროთ აი ობიექტის შუაში Y მიმართულებაზე დაჟდა ზუსტად შუაში აი ამ ობიექტს დავამატოთ ხაზები, გამოვიყენოთ swift loop-ი, მარტივად ჩავამატოთ ხაზები, ეს დავაფიქსიროთ. აი, კაცზე დავაფიქსირებ. ეს უკვე შეგვიძლია წავშალოთ. აი ეს ადგილი. ამას უდნოს ზევით ავიტან. გამოვიყვანოთ ამისგან ფორმები, გადავიყვანოთ edit polish-ში. მოვნიშნოთ 4-ვე გვერდი. connect-ით ჩავამატოთ 2 ხაზი. აი ეს დავაფიქსირებ, იგივე გავიმეოროთ ამ მიმართულებითაც. აი ესე დავამატებ. ამ შემთხვევაში აი ეს ხაზი აღარ გვჭირდება. დავშალოთ. ეხა აი ამ ნაწილს detach-ით გამოყოფ. აქ აღარ გვჭირდება დაკოპირება. და მოდით აი ეს სიცარიელები bridge-ის მეშვეობით შევავსოთ. ასევე აქაც გამოვიყენებ დამრგვალებებს, რომელთაც გამოყოფს ობიექტებს ერთმანეთისგან. აი ეს კუთხეები მოვნიშნოთ. ჩემფერი დავამრგვალოთ. როგორც უყურებთ, მაუსის მარჯვენა ღილაკით შევდივართ აი ამ პარამეტრებში და აქაც არის მითითებული ჩემფერის ფუნქცია. ეს დავამატოთ რამოდენიმე 2 სეგმენტი, დავაფიქსიროთ. როგორც უყურებთ, აი ეს დეტალი გამოიყო. და ეს ჩამკეტის მოდელი გამოვიყვანოთ ახლა. მოვახდენ იზოლირებას, ზედა ნაწილი ოდნავ გავზარდოთ. აქ გავაკეთოთ insert-ი. გავაკეთოთ ასევე extrude-ი. შევიტანოთ შიგნით, ანუ თავარი არ კვეთავდეს ზედა ნაწილს. ასევე როგორც ჩანს, აი გვაქვს სიცარიელები, ესენი შევავსოთ bridge-ის მეშვეობით, როდესაც ამოვჭერით, დარჩა ესე. და იქ შიდა ნაწილში კიდე რინგის მეშვეობით მოვნიშნა 4-ვე კუთხეს. და დავამატოთ ხაზები. გქონდეს 2 ხაზი. აი ეს დავაფიქსირებ და გავაკეთოთ extrude-ი. შუა ნაწილში. დავაფიქსიროთ სადღაც აი ამ ადგილას. მე როგორც მიხედავთ, უკვე მივიღეთ გამღები ფილტრის. ამასაც შევცვალოთ ფერი, რომ ერთი მთლიანობა იყოს. ასე მივიღეთ ძირითადი ფორმა ჩვენი გამწოვის
და მეორე გაკვეთილში უკვე დავასრულებთ, შევქმნით კიდევ დამატებით დეტალებს, რისგანაც შედგება გამწოვი, გავაკეთებთ განათების ადგილს, ღილაკებს და ასევე იმ მთავარ მილის ადგილს, საიდანაც ხდება ჰაერის გადინება. მომავალ შეხვედრამდე.